მოგესალმებით. აბიტურინეტებისთვის გაცნობითი პროგრამა ლაივსტრიმის რეჟიმში გრძელდება. თუ თქვენ ხართ დაინტერესებული ჟურნალისტიკით, ეკონომიკით, საჯარო მმართველობით, საერთაშორისო ურთიერთობებით, ეს ჩართვა პირდაპირ თქვენთვის არის. ჩვენთვის სამიზნე აუდიტორია სწორედ ის აბიტურინეტების ის ნაწილია, რომლებიც ეს მიმართულება აინტერესებთ. ჩვენთან დღეს არის შემოგვიერთდა სოციალურ მეცნიერებათა ფაკულტეტის დეკანი ბაია ივანეიშვილთი. მოგესალმებით, ბაია. მივეცალმოთ ჩვენს იმ აბიტურიენტებს, მათ მშობლებს და ყველას, ვინც დაინტერესებული არის შავიზღვისპირეთის საერთაშორისო უნივერსიტეტის ამ პროგრამით. და პირველ რიგში დავიწყოთ საუბარი, მე კი ჩამოვთვალე ის მიმართულებები და სასწავლო პროგრამები, რომელსაც ჩვენ ვთავაზობთ. კიდევ ერთხელ ჩამოვთვალოთ, რომელი მათგანი არის ორენოვანი და რომელი მხოლოდ ქართულენოვანი, ამას გავუსვათ ხაზი და ზოგადად აი თქვენ როგორც ფაკულტეტის დეკანი, როგორ ხედავთ ამ პროგრამის მისიას და რა არის ამოსავალი წერტილი, როგორც თქვენ ვარქცეთ. კი ბატონო, მოგესალმებით, სალომე, მივესალმებით ჩვენს ინტერნეტ მაყურებელს. როგორც აღნიშნეთ, ჩვენთან ფაკულტეტზე არის 4 პროგრამა, ეს არის საერთაშორისო ურთიერთობები, ეკონომიკა, საჯარო ადმინისტრირება და სახელმწიფო მმართველობა და ჟურნალისტიკა. აქედან საერთაშორისო ურთიერთობების და ეკონომიკის პროგრამა ხორციელდება როგორც ქართულ, ასევე ინგლისურ ენებზე. ის ფაქტი, რომ 2 პროგრამა ჩვენს ფაკულტეტზე ხორციელდება ინგლისურ ენაზე, ქმნის შესაძლებლობას ჩვენთან ფაკულტეტზე იყვნენ სხვადასხვა ქვეყნის მოქალაქე სტუდენტები. ამჟამად ჩვენთან ფაკულტეტზე სწავლობს დაახლოებით 15 სხვადასხვა ეროვნების, სხვადასხვა ქვეყნის მოქალაქე სტუდენტი, რაც ქმნის მულტიკულტურულ გარემოს. და ეს მნიშვნელოვანი არა მხოლოდ იმ თვალსაზრისით, რომ ჩვენ სტუდენტებს თავიდანვე უვითარდებათ მულტიკულტურულ გარემოში ფუნქციონირების უნარები, რაც ძალიან მნიშვნელოვანია თანამედროვე სამყაროსთვის, არამედ უბრალოდ ძალიან საინტერესოს და ძალიან ხალისიანს ხდის სტუდენტურ ცხოვრებას ჩვენს ფაკულტეტზე. თუმცა, რა თქმა უნდა, მულტიკულტურული გარემო არ არის ერთადერთი ფაქტორი, რაც გამოარჩევს საგანმანათლებლო პროგრამებს, რომლებიც ჩვენს ფაკულტეტზე ხორციელდება, მსგავსი საგანმანათლებლო პროგრამებისგან, რომლებიც დღესდღეობით ბაზარზე არსებობს. მე ვიტყოდი, რომ მთავარი განმასხვავებელი ჩვენი პროგრამების არის ის გარემოება, რომ ჩვენთან საგანმანათლებლო პროგრამები არ შემოიფარგლება მხოლოდ სალექციო პროცესით, ანუ არ ვიზღუდებით მხოლოდ სალექციო პროცესით, არამედ საგანმანათლებლო პროგრამის განხორციელება ჩვენთან გულისხმობს მრავალმხრივი განვითარების შესაძლებლობებით უზრუნველყოფა სტუდენტების სხვადასხვა ტიპის კლასგაროში აქტივობების და ღონისძიებების და ასევე ფაკულტეტზე არსებული სტუდენტების მხარდაჭერის პროგრამების საშუალებით. ცოტა საკითხს მივდექით განსხვავებულად, როდესაც სალექციო საგანმანათლებლო პროგრამას და მის განხორციელებას გეგმავდით და ვიფიქრეთ იმაზე, თუ რა არის საჭირო სტუდენტისთვის იმისათვის, რომ მომავალში ის გახდეს წარმატებული ადამიანი, მიაღწიოს ყველანაირ წარმატებას, რასაც შეიძლება ადამიანმა ცხოვრებაში მიაღწიოს და ამ პროცესში ჩვენ მივხვდით იმას, რომ სალექციო პროცესი არ ავითარებს ყველა იმ უნარს, რაც სჭირდება ადამიანს იმისთვის, რომ იყოს მომავალში წარმატებული. სალექციო პროცესი ავითარებს ისეთ უნარებს, როგორც არის ანალიტიკური აზროვნება, აზრის თეორიულ ცოდნას, თუნდაც კომუნიკაციის უნარს, იმიტომ რომ სასწავლო კურსების გამარჯვებაში სტუდენტებს უხდებათ სხვადასხვა პროექტებზე მუშაობა, პრეზენტაციების კეთება და ასე შემდეგ. მაგრამ არის უნარები, როგორც არის მაგალითად ლიდერობა, ორგანიზაციული უნარები, რაც უკეთესად გამომუშავდება მაგალითად ღონისძიებების დაგეგმვის, ღონისძიებებში მონაწილეობის პროცესში. ამიტომ სალექციო პროცესს პარალელურად მიყვება ძალიან კარგად დაგეგმილი ღონისძიებების ციკლი, რომლებიც ორიენტირებულია იმაზე, რომ ეს დამატებითი უნარები რაც შეიძლება კარგად განავითაროს და მრავალფეროვანი უნარები განავითაროს სტუდენტებს იმისთვის, რომ მათ შემდეგ მომავალში მიაღწიონ ყველანაირ წარმატებას, რაც შეიძლება რომ ადამიანმა მიაღწიოს. მე მინდა ვთქვა, რომ თქვენი სტუდენტები ასევე გამორჩეულები არიან პიარის დეპარტამენტის მიერ გამოცხადებულ სტაჟირების პროგრამაში აქტიურები არიან, მაღალი პასუხისმგებლობით გამომრჩევიან და აი მისით მიზანდასახულები და შრომის მოყვარეები არიან, რომ აი ამ ეტაპზევე მე უკვე 2 თვე არის მათთან პატივი მოწვეული თანამშრომლობა და ნამდვილად გამომრჩევიან ამ კუთხით. მეც შევამჩნია ამ თვალსაზრისით ჩვენი სტუდენტების აქტიურობა და ძალიან მოხარული ვარ, მინდა მადლობა გადავუხადო თითოეულ სტუდენტს, რომელმაც მონაწილეობა მიიღო ამ პროცესში. ნამდვილად კარგად გააზრებული აქვთ ის ამოცანები, რაც ჩვენ მაგალითად გვქონდა ამ ეტაპზე. ბაია, თქვენ აქცენტით მულტიკულტურული გარემო, ინტერნაციონალური და ეს ძალიან მნიშვნელოვანია.
ვინაიდან ჩვენი სტუდენტები აქტიურად ასევე მიემგზავრებიან გაცვლითი პროგრამებით უცხოეთში და მათი შთაბეჭდილებები, მათი გამოხმაურება ისეთი არის, ისე ბუნებრივად ჩაეწერებიან იმ გარემოში, რომ არც უჭირთ ეს რაიმე ბარიერი არ არსებობს, რა ვთქვათ, ენის ბარიერზე, რომელიც პრობლემაც აბსოლუტურად მოხსნილია. ახლა ეს ლოგიკურად რომ გადავაგვათ ეს ჩვენი საუბარი გაცვლითი პროგრამების შესაძლებლობებზე ვისაუბროთ, რასაც ვაძლევთ ჩვენ სტუდენტებს და აძლევს ფაკულტეტი. რამდენი ხნით მიდიან, რომელ წამყვან უნივერსიტეტებში მიდიან, რა პირობებზე დაყრდნობით მიდიან და ასევე ის ინგლისურენოვანი პროგრამები რა დამატებით შესაძლებლობა არის მათთვის. გაცვლითი პროგრამების თვალსაზრისით ჩვენი უნივერსიტეტი გამოირჩევა იმით, რომ ძალიან ჩვენი მასშტაბების მქონე უნივერსიტეტისთვის გვაქვს ძალიან ბევრი პარტნიორული უნივერსიტეტი. უნივერსიტეტის მასშტაბით არის 90 დაახლოებით პარტნიორული უნივერსიტეტი არსებობს, სადაც ჩვენი ფაკულტეტი ყოველ სემესტრში ახერხებს გაგზავნოს დაახლოებით 30 სტუდენტი, ამ წელიწადში 60 სტუდენტი, რაც ფაკულტეტზე არსებული სტუდენტების რაოდენობიდან გამომდინარე გულისხმობს იმას, რომ ყველა მეოთხე სტუდენტ შესაძლებლობა აქვს მიიღოს მონაწილეობა გაცვლით პროგრამაში. გეთანხმები, რომ ჩვენი სტუდენტები ყოველთვის აღნიშნავენ იმას, რომ ძალიან იოლი იყო მათთვის გარემოსთან ადაპტირება, ან არ ქონიათ რაიმე სირთულეები უცხო გარემოსთან ადაპტირების თვალსაზრისით, რადგან უკვე იფსოში მულტიკულტურული გარემოს არსებობის გამო ისინი მიჩვეულებიან ეს გარემოში ფუნქციონირებას, არ უჭირთ ეს გარემოში ფუნქციონირება, გარდა ამისა მათ არ აქვთ ენობრივი ბარიერი და არ გულისხმობ მხოლოდ იმ სტუდენტებს, რომლებიც სწავლობენ ინგლისურენოვან პროგრამაზე. თავისთავად მათ არ ექნებათ ენობრივი ბარიერი, რადგან აქ უკვე სწავლობენ ინგლისურ ენაზე, თუმცა ჩვენ გვაქვს ენათა სკოლის დახმარებით გაძლიერებული ინგლისური ენის სწავლება, თუნდაც მათ შორის პროფესიული, როგორც ზოგადი ასევე პროფესიული, ჯამურად ჩვენთან უნივერსიტეტში სტუდენტებს შესაძლებლობა აქვთ 3 წლის განმავლობაში პროგრამის ფარგლებში ისწავლონ ინგლისური ენა, აქედან 2 წელი ეთმობა ზოგადი ინგლისურს, ხოლო შემდეგ 1 წელი პროფესიულ ინგლისურს. თუ სურვილი აქვთ, მომავალ წლიდან კიდევ გეგმავთ პროფესიული ინგლისურის დამატებითი 1 წლიანი კურსიც პროგრამის საფასურის ფარგლებში შეთავაზოთ დაინტერესებულ სტუდენტებს. ასე რომ ენობრივი ბარიერი პრინციპში ჩვენ სტუდენტებს, როდესაც საზღვარგარეთ მიდიან, არ აქვთ. და ამას აღნიშნავენ, როდესაც ბრუნდებიან, რომ სხვა საერთაშორისო სტუდენტებთან შედარებით მათთვის ყველაზე იოლი იყო იქ ადაპტაცია, ისევე როგორც წარმატებით სასწავლო კურსების დაძლევა და ასე შემდეგ. ასევე მინდა გითხრათ იმ სტუდენტების ხარდაჭერის პროგრამაზეც მინდა ვისაუბროთ. ეს ერთ-ერთი ფაქტორია, რის გამოც ნაკლებად უჭირთ ჩვენს სტუდენტებს, თქვათ, ადაპტაცია უცხო გარემოსთან და საერთაშორისო გარემოში ფუნქციონირება, რადგან ფაკულტეტზე არსებობს სტუდენტების ხარდაჭერის რამოდენიმე პროგრამა, ერთ-ერთი აქედან არის ჩვენი განსაკუთრებით აქტიური წარმატებული სტუდენტების დაფინანსებას გულისხმობს, როდესაც მათ სურვილი აქვთ მონაწილეობა მიიღონ მაგალითად საზღვარგარეთ რომელიმე ფასიან პროექტში, ეს იქნება სტუდენტური კონფერენცია, სხვადასხვა ტიპის ტრენინგი თანხებით უზრუნველყოფთ, როგორც ვიცი. ძირითადად შემთხვევაში ეს არის სრული ფინანსური მხარდაჭერა, ხანდახან შეიძლება ეს იყოს თანადაფინანსების სახით მხარდაჭერა, თუმცა არც ერთ განცხადებას, როდესაც სტუდენტები მოგმართავენ ასეთი თხოვნით, არ ვტოვებთ უყურადღებოთ, ამისთვის ფაკულტეტის ბიუჯეტში არსებობს გამოყოფილი თანხა. გასული წლის განმავლობაში დაახლოებით მოგმართა 25-დან 30-მდე სტუდენტმა განცხადებები, რომელთა განცხადებებიც დაუკმაყოფილეთ და დაახლოებით 10,000 ლარის ფარგლებში მოხდა სტუდენტების დაფინანსება, რომ მათ მონაწილეობა მიიღოთ სხვადასხვა ტიპის საერთაშორისო პროექტში. ეს არის ერთი ტიპის მხარდაჭერის სტუდენტების მხარდაჭერის პროგრამა, რომელიც ფაკულტეტზე ფუნქციონირებს. ამის გარდა გვაქვს ეგრეთ წოდებული, ესე დავარქვით, სტუდენტების სარეიტინგო სისტემა ქვია, რომელიც უნივერსიტეტში მხოლოდ ამ ფაკულტეტს და ამისაც არის გამორჩეული. კი, ამით ჩვენი ფაკულტეტი გამოირჩევა ამ პროგრამის არსებობით. ეს არის შესაძლებლობა სტუდენტებისათვის, რომლებიც გამოირჩევიან არა მხოლოდ მაღალი აკადემიური მოსწრებით, არამედ ასევე განსაკუთრებული აქტიურობით, თქვა კლასგარეშე ღონისძიებებში ჩართულობის თვალსაზრისით. ასეთი სტუდენტებისათვის ეს არის შესაძლებლობა სწავლის პერიოდში მოიპოვონ სტიპენდია, დაჯილდოვდნენ სხვადასხვა ტიპის ფასიანი პრიზებით და ეს არის მოტივაცია.
ეს არის მოტივაციის ძალიან კარგი წყარო სტუდენტებისთვის, საიმისოდ რომ იყვნენ აქტიურები და საიმისოდ რომ შემდეგ იგრძნონ თავი დაფასებულად ჩვენი მხრიდან იმის გამო რომ არიან აქტიურები და არიან წარმატებულები. კიდევ ერთი ახალი სტუდენტების ხარდაჭერის პროგრამაზე ვსაუბრობთ, კიდევ ერთი პროგრამა ამოქმედდა უკვე მიმდინარე სემესტრიდან, ეს არის სიახლე, მათ შორის მე მგონი ჩვენი სტუდენტებისთვისაც. მიმდინარე სემესტრიდან დავიწყეთ ავამოქმედეთ კიდევ ერთი პროგრამა სტუდენტების ხარდაჭერის, რომელიც გულისხმობს უკვე ისეთი სტუდენტების ხარდაჭერას, რომლებიც რაიმე სხვადასხვა მიზეზების გამო ვერ ახერხებენ თქვათ მაღალი შედეგის ჩვენებას სასწავლო კურსებთან მიმართებაში. ეს პროგრამა გულისხმობს სხვადასხვა ტიპის ვორქშოპის ჩატარებას სტუდენტებისთვის, რომლებიც და ამ ვორქშოპების მიზანი იქნება განავითაროს დაეხმაროს სტუდენტებს განავითარონ ისეთი უნარები, როგორიც არის მაგალითად კრიტიკული კითხვის უნარი, კრიტიკული აზროვნების უნარი, აკადემიური წერის უნარი, პრეზენტაციის, საჯარო გამოსვლის უნარები. ანუ ისეთი უნარები, რომლებიც შემდგომში სტუდენტებს დაეხმარებათ უკეთესად დაძრიონ სასწავლო კურსები და გაუმჯობესონ თავიანთი შედეგები. ასე რომ ეს ახალი პროექტია, რომელიც მიმდინარე სემესტრიდან დავიწყეთ და დიდი იმედი მაქვს, რომ ამ პროექტის შედეგად ძალიან ბევრი ჩვენი სტუდენტი მოახერხებს გაუმჯობესოს თავისი აკადემიური მოსწრება. ჩვენ როდესაც ამაზე ვსაუბრობდით, მე ძალიან მენიშნა, რომ ეს არის ფაკულტეტის მხრიდან ერთ-ერთი ნიშანი სტუდენტებისა, რომ ის არის გახსნილი, ის არის ღია მათთვის და მხარდაჭერის ყველა შესაძლებლობას გულისხმობს როგორც ახალისებას, ისევე მათი ყველა უნარის წამოწევას, ასე ვთქვათ. და ასევე მგონია, რომ ეს არის მნიშვნელოვანი ინიციატივა თქვენი ფაკულტეტიდან. და იმედია, ეს იქნება ზოგადი პოლიტიკა. ძალიან მნიშვნელოვანი არის განსაკუთრებით პირველ მეორე კურსებისთვის ალბათ ეს რომ ეცოდინებათ, რომ თუ რაიმე ან ნაკლი აქვთ, ან რაღაცა დასაწყისშივე არ არიან ესეთ. ძალიან ხშირად არის შემთხვევები, როდესაც სტუდენტი არის ძალიან კარგად აზროვნებს, იცის, თუნდაც კითხვაზე პასუხი იცის, მაგრამ არ ფლობს ინსტრუმენტებს კი. არის კრიტიკული კითხვის უნარი მაგალითად რაში დაეხმარება სტუდენტს დავალებად ეძლევა, თქვათ კვირის განმავლობაში მოამზადოს, წაიკითხოს პირობითად თავი, რომელიც შეიძლება 50 გვერდისგან და შემდეგ დაწეროს ორგვერდიანი ესე. რა თქმა უნდა, 50-ვე გვერდზე მოცემული ინფორმაცია ვერ მოხდება, რომ ორგვერდიან ესეში გადაიტანო. ამისთვის საჭიროა გამოარჩიო რა იყო ყველაზე მნიშვნელოვანი 50 გვერდში და გადაიტანო უკვე ესეში ეს ინფორმაცია და განავრცო. ზუსტად ესეთი უნარების განვითარებას გულისხმობს კრიტიკული კითხვის უნარი, როცა ვრცელ ტექსტში გასწავლის, როგორ გამოყო რა არის ყველაზე მნიშვნელოვანი და შემდეგ როგორ თქვათ განავრცო ეს ინფორმაცია, შემდეგ უკვე მოდის წერის უნარი, რომელიც გასწავლის ეს ინფორმაცია, როგორ გადაიტანო ესეში, როგორ შეიძლება ამას დაწერო ეს. კი ბატონო. ასე რომ ეს ვორქშოპების სერია მიმართულია ზუსტად ასეთი ტიპის უნარების განვითარებისკენ, რომელიც სტუდენტებს დაეხმარებათ, რომ მაქსიმალურად აამაღლონ თავიანთი შედეგები და აკადემიური შედეგები. მე ჩემი შემდეგი კითხვა შეეხება იმ აქტივობებს ფაკულტეტისა, მაღალი რანგის აქტივობებს, რომელიც არის ესეც კონფერენციები, მაღალი რანგის სტუმრების მასპინძლობა და ეს არის ევროკავშირის წარმომადგენლობა, ნატოს წარმომადგენლობა, დღეს მაგალითად პრეზიდენტის საპარლამენტო მდივანი მოდის საჯარო ლექციით. ეს როგორ ვფიქრობთ, მაგალითად მე რო ვიყო საერთაშორისო ურთიერთობების სტუდენტი და მქონდეს ამის შესაძლებლობა, რომ ასეთი მაღალი რანგის სტუმრების მასპინძელი ვიყო, შევიდე მათთან კომუნიკაციაში, კითხვები დავუსვა. ეს რამდენად მნიშვნელოვანია. კი რიტორიკულად რჩევი კითხვა, მაგრამ მაინც, მოკლედ ეს არის კიდევ ერთი მხარე თქვენს მიერ შემოთავაზებული სტუდენტებისათვის, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია მათი განვითარება. კი, ჩვენს ვფიქრობთ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, მithumetes პროგრამების სპეციფიკიდან გამომდინარე, რომელიც ჩვენს ფაკულტეტზე ფუნქციონირებს, ეს არის ეკონომიკა, საერთაშორისო ურთიერთობები, საჯარო ადმინისტრირება. სტუდენტებისთვის საინტერესოა პოლიტიკის განმახორციელებელი ერთ-ერთი პირველი პირებისგან ჰქონდეთ ინფორმაცია სხვადასხვა მიმართულებით, როდესაც რაიმე მოვლენას აქვს ადგილი
ჩვენ ვცდილობთ გავაკეთოთ გვარი მაგიდის ტიპის დისკუსიებს ვეძახით, როდესაც სტუდენტებთან ერთად მაგიდასთან ვსვავთ, აი მოცემულ თემასთან განსახილულ საკითხთან მიმართებაში იმ დარგის წამყვან ექსპერტებს, პოლიტიკოსებს, რომ სტუდენტებმა მათთან ერთად განიხილონ სხვადასხვა აქტუალური საკითხი, რომელსაც ის განმავლობაში ადგილი აქვს, ეს იქნება ვთქვათ ინფლაცია, სხვადასხვა ტიპის პოლიტიკური მოვლენა, სხვადასხვა საკანონმდებლო პროექტი და ასე შემდეგ. ამ მხრივ ჩვენ სტუდენტებს შესაძლებლობა აქვთ არა მხოლოდ სალექციო პროცესის საშუალებით მიიღონ ვთქვათ გარკვეულ საკითხებთან დაკავშირებით თეორიული ცოდნა, არამედ პოლიტიკის, ასე ვთქვათ, იმ ადამიანებისგან, რომლებიც ქმნიან პოლიტიკას და განსაზღვრავენ პოლიტიკას ამა თუ იმ მიმართულებით მათთან ჰქონდეთ პირდაპირ კომუნიკაცია და დაუსვან კითხვები და გამოიყენებენ ვთქვათ აი რატომ ხორციელდება ესეთი პოლიტიკა, რატომ მიიღება ეს წყაროს და კი პირველ წყაროსთან ჰქონდეთ კონტაქტი. თუმცა ამ მხრივ ჩვენ სტუდენტებს გავუმართლავთ არა მხოლოდ იმ თვალსაზრისით, რომ მოწვეული სტუმრები, ღონისძიებებზე მოწვეული სტუმრები არიან ვთქვათ პოლიტიკოსები, სხვადასხვა ტიპის ექსპერტები და ასე შემდეგ, არამედ ჩვენი ლექტორების ნაწილიც კი და სხვათა შორის მინდა უკვე პროგრამებზე გადავიდეთ, რომ არ ჩანდეს ესე თითქოს პროგრამა ჩვენთან და პროგრამის შინაარსი არის რამდენად მეორე ხარისხოვანი არა, ნამდვილად ეს არის პირველ ხარისხოვანი, ყველაზე დიდი ყურადღება ჩვენთან ფაკულტეტზე და უნივერსიტეტშიც ეთმობა იმას, რომ პროგრამები, ჩვენი საგანმანათლებლო პროგრამები იყოს მაქსიმალურად მაღალი ხარისხის შეესაბამებოდეს ყველაზე მაღალ საერთაშორისო სტანდარტებს. ამისთვის ჩვენ ყოველთვის ვადევნებთ თვალყურს მიმდინარე ტენდენციებს მსოფლიოში, როგორ იცვლება ვთქვათ მსგავსი პროგრამის კურიკულუმები მსოფლიოს წამყვან უნივერსიტეტებში, როგორია საგნების შინაარსი და შესაბამისად ჩვენ ყოველწლიურად ვაახლებთ ჩვენს პროგრამებს, შეგვაქვს ახალი საგნები, ვაახლებთ საგნების შინაარსს იმისთვის, რომ ყოველთვის პასუხობდეთ მაღალ საერთაშორისო სტანდარტებს. გარდა ამისა, ლექტორებზე განსაკუთრებით მინდა რომ გავამახვილო ყურადღება. ჩვენი ლექტორების ძალიან დიდი ნაწილი არის არა მხოლოდ ვთქვათ თეორეტიკოსი, არამედ იმ დარგში, რაშიც ლექციებს კითხულობს, მოღვაწე ერთ-ერთი უმაღლესი რანგის პროფესიონალი. შესაბამისად, ან კარგი მაგალითი არის საქართველოს საგარეო პოლიტიკას ჩვენთან უნივერსიტეტში კითხულობს საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე ბატონი დავით ნანტუა. შესაბამისად, სტუდენტები ერთ-ერთი პირველ წყაროსგან თვლობენ ინფორმაციას საქართველოს საგარეო პოლიტიკის ფორმირების მთავარი პრიორიტეტების შესახებ, ანუ ეს არ არის უბრალოდ ინფორმაცია, რომელიც მათ შეიძლება ნებისმიერ წიგნში ამოიკითხონ, არამედ ინფორმაციას იღებენ ერთ-ერთი პირველი პირისგან, რომელიც ჩართულია პოლიტიკის შექმნის და მისი განხორციელების პროცესში. ასე რომ ამ მხრივ ვთვლი, რომ ჩვენ სტუდენტებს განსაკუთრებით გავუმართლავთ, მათ შეხება აქვთ ლექტორებთან, რომლებიც ქმნიან პოლიტიკას და ახორციელებენ პოლიტიკას იმ სფეროებში, რაშიც თეორიულ ცოდნას გადასცემენ ჩვენ სტუდენტებს. ცოდნის მიღების შემდეგ ესე ლოგიკური ის არის ხოლმე ამ დასაქმება და პროფესიაში შედგენება. თქვენ აქტიური თანამშრომლობა გაქვთ რამდენადაც ვიცით სტაჟირებასთან დაკავშირებით, არაერთ 50-ზე მეტ ორგანიზაციასთან. აი, რამდენად დიდი ყურადღება ექცევა ამ თემას და დასაქმების რა შესაძლებლობები აქვს? პროგრამების შემადგენელი ნაწილია სტაჟირება ჩვენთან. შესაბამისად, ფაკულტეტს აქვს პარტნიორული ურთიერთობა გაფორმებული მემორანდუმების თვალსაზრისით დაახლოებით 50 ორგანიზაციასთან, სადაც წლის განმავლობაში ვახერხებთ გავუშვათ სტაჟირებაზე დაახლოებით 100 სტუდენტი. შესაბამისად, უნივერსიტეტის დასრულებისას დაახლოებით ჩვენი სტუდენტების 90%-ს ცოტა მეც გავიგებთ სტაჟირება, რაც მათ ხელს უწყობთ იმაში, რომ უკვე მაშინ, როცა უნივერსიტეტს ასრულებენ, მათ მიღებული აქვთ პრაქტიკული სამუშაო გამოცდილება, რაც ეხმარებათ იმაში, რომ მომავალში უკეთესად დასაქმდნენ. თუმცა გარდა იმისა, რომ სტაჟირებას გადიან ამ პარტნიორ ორგანიზაციებში ჩვენ სტუდენტები, ხშირად არის შემთხვევები, როდესაც სამუშაოდაც რჩებიან სტაჟირების დასრულების შემდეგ. თუ არ დარჩებიან, ყოველ შემთხვევაში მათ რამაც თვალსაზრისით მიღებული აქვს პრაქტიკული სამუშაო გამოცდილება, ასევე ეს კარგი არის კონტაქტების დამყარების თვალსაზრისითაც დამსაქმებლებთან კი. ასე რომ თითქმის ყველა სტუდენტს 80 მე მგონი 13%-ია რიცხვი ჩვენი კურსდამთავრებულების, რომლებმაც უნივერსიტეტში სწავლის პერიოდში გაიარეს სტაჟირება სხვადასხვა ორგანიზაციაში. მე მისაუბრია იმ სტუდენტებთან,
რომელიც მეინტოვა და გაცნობითი პროგრამის მონაწილეებს, რომ ეს კარგად ჩანს რაღაც დიაპომე, შედარებითი სურათი. ისინი ამბობენ, რომ სხვა უნივერსიტეტებისგან კიდევ იმით განსხვავდება შავი ზღვის საერთაშორისო უნივერსიტეტი, რომ ეს ბიუროკრატიული ბარიერები არის პრაქტიკულად ნულამდე დაყვანილი და უშუალო შეხება აქვს ნებისმიერ მათ ინიციატივას, ნებისმიერ მათ პრობლემას უშუალოდ მიიტანენ იმ ადამიანებთან, ვისაც ხელისუფლება ეს გადაჭრა. აი ადმინისტრაციული მოწყობა ის როგორი არის ფაკულტეტს, აი რა ქმნის ამ გარემოს, როგორ თქვენი პოლიტიკა ჩვენი კონცეფცია ესეთია უნივერსიტეტის, არა მხოლოდ ფაკულტეტის. ჩვენი კონცეფცია არის იფსუ როგორც ერთი ოჯახი, ანუ სტუდენტებიც ხშირად აღნიშნავენ, რომ იფსუ მათთვის არის მეორე ოჯახი. ამას ქმნის ძალიან უშუალო გარემო, რომელიც უნივერსიტეტის ადმინისტრაციის, მათ შორის ფაკულტეტის ადმინისტრაციის წარმომადგენლებს აქვთ სტუდენტებთან. არ არსებობს არანაირი ბარიერი სტუდენტისთვის საიმისოდ, რომ მოვიდეს ფაკულტეტზე, შეხვდეს ნებისმიერ ადამიანს, ვისთან შეხვედრას სურს, მათ შორის დეკანს. არათუ დეკანს შენ სტუდენტებს არ აქვთ არანაირი ბარიერი, შეხვდნენ რექტორს, შევიდნენ სასწავლებლო რექტორთან და გაუზიარონ თავიანთი შთაბეჭდილებები, იდეებით, რომ ამას საჭიროდ მიიჩნევენ. ეს ძალიან მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ სტუდენტები თავს მიგნობდნენ ჩვენთან მაქსიმალურად კონკრეტულად და იცოდნენ, რომ ყველა მათი ინტერესი, ყველა მათი სურვილი თუ საკითხი, რომელიც მათთვის რამენერად საინტერესოა, არ დარჩება უყურებელობით და აუცილებლად ჩვენი მხრიდან იქნება ყველანაირი ხელშეწყობა მათ მიმართ, რომ ყველაფერი გავაკეთოთ იმისთვის, რომ მათი აქ ყოფნა იყოს სასიამოვნო შთაბეჭდილება, როდესაც ისინი უნივერსიტეტს დაასრულებენ, გაიქცევენ ყველანაირად დადებითად. გარდა იმისა, რომ ჩვენ ფაკულტეტი ვახორციელებთ სხვადასხვა ტიპის პროექტს დაგონისდება სტუდენტებისთვის, უნდა აღნიშნო, რომ არსებობს უნივერსიტეტში ასევე თუ სწორად მახსოვს 36 დამოუკიდებელი სტუდენტური კლუბი, სადაც უკვე სტუდენტები აბსოლუტურად დამოუკიდებლად მათი ინტერესებიდან და სურვილებიდან გამომდინარე ახორციელებენ სხვადასხვა ტიპის პროექტს, ღონისძიებას, სრულიად დამოუკიდებლად ადმინისტრაციისგან, ადმინისტრაციამ მხოლოდ აი საორგანიზაციო საკითხებში თუ მოგმართავენ დახმარებისთვის ეხმარებით კი ვქართ უჭერთ აი რაღაც მინიმალურად საორგანიზაციო საკითხებთან დაკავშირებით, დანარჩენ სტუდენტები თვითონ გეგმავენ, ახორციელებენ და ამას იმიტომ მინდა ხაზი გავუსვა, რომ აი უნარების განვითარებაზე მქონდა ლაპარაკი, მაქსიმალურად ვცდილობთ შევქმნათ გარემო, სადაც ყველა უნარი განვითარდება სტუდენტს, რაც მომავალში წარმატებისთვის ჭირდება. ამ დამოუკიდებელი სტუდენტური კლუბების არსებობაც ერთ-ერთი ამ თვალსაზრისით ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ აქ სტუდენტები უკვე დამოუკიდებლად თვითონ გეგმავენ და თვითონ ახორციელებენ პროექტებს, რაც მათ ძალიან მნიშვნელოვან ორგანიზაციულ და ლიდერულ უნარებს უვითარებთ. ასევე თქვენი ფაკულტეტი ახორციელებს გულგრიმს და უყურებელს არტავებით სკოლის მოსწავლეებსაც და მინდა ვისაუბროთ იმ ზამთრის და საზაფხულო სოციალურ სკოლებზე, რომელსაც ახორციელებთ. მე ასევე მქონია მათთან ურთიერთობა მონაწილეობა და ვიცი რამდენად სახალისო არის მათთვის და რამდენად დიდი არის მათი სურვილი და ჩართულობა ამ პროექტებში. და ასევე ჩვენი სტუდენტები არიან ხოლმე ამ პროექტებშიც მოხალისეები და ამ რაღაც ენთუზიაზმი და თან როგორ ისე პასუხისმგებლობით უძღვებიან ამ ყველაფერს. თქვენი მიზანი ამ შემთხვევაში აი ამ სამიზნე აუდიტორიისადმი ესეთი ლოიალურები რო ხართ და ყურადღებიანები რა არის სკოლის მოსწავლეები, მე-11 კლასელები, აი რა ამ პროექტების მიზანია სკოლის მოსწავლეებს დავახმაროთ პროფესიასთან დაკავშირებული არჩევანის გაკეთებაში. საზაფხულო სკოლის ფარგლებში სტუდენტებს ვაცნობთ პროგრამებს, ეკითხებათ რაღაცა შესავალი ლექციები იმ პროგრამების ფარგლებში, რომელიც ფაკულტეტზე ხორციელდება, საიმისოდ რომ მათ უკეთესად შეძლონ გადაწყვეტილების მიღება, რეალურად მათთვის პროფესია საინტერესოა თუ არა. ანუ თავარი ასევე რაც მნიშვნელოვანია, რომ გააზრებული იყოს მათი არჩევანი და იცოდნენ, რომ აი პროგრამა საერთაშორისო ურთიერთობები გულისხმობს აი ამას, შიგნით პროგრამის ფარგლებში ვისწავლით ამა და ამ საგნებს, დაახლოებით მეტნაკი ზოგადად ეცნობიან პროგრამის შინაარსს და რა ისწავლიან პროგრამის ფარგლებში თუ ამ პროგრამაზე მოხდებიან.
თუმცა ეს პროექტების სკოლის მოსწავლეებისთვის, რა თქმა უნდა, არ გულისხმობს მხოლოდ ლექციებს, აქ არის ძალიან ბევრი დღეიდატვირთული სალექციო პროცესის მიღმა თამაშით, კინოჩვენებებით და ასე შემდეგ. ორი პროექტი გვაქვს, ზამთრის თამაშები და საზაფხულო სკოლა. ზამთრის თამაშები გულისხმობს მხოლოდ პროგრამებთან დაკავშირებულ თამაშებს, მაგალითად თამაში, რომელიც კავშირშია მაგალითად საერთაშორისო ურთიერთობების პროგრამასთან. და საზაფხულო სკოლა უკვე მოიაზრებს ლექციების ციკლს, რომელთანაც მიღმულია ესეთი პროგრამასთან დაკავშირებული სხვადასხვა ტიპის თამაში და კინოჩვენება და რომელშიც ასევე ჩართულები არიან და უწყობიან ცნობილი და წარმატებული და პროფესიაში ესეთი შემდგარი ადამიანები, ასევე იმავდროულად ჩვენთან კითხულობენ ლექციებს. თქვენ პროგრამებთან დაკავშირებით რა მქონდა დასამატებელი, რაც შეიძლება საუბრის განმავლობაში გამოვიდა? მგონი ძირითადად ყველაფერზე ვისაუბრეთ, არ ვისაუბრია ინფრასტრუქტურის თვალსაზრისით, იმაზე რომ ჩვენთან უნივერსიტეტში ფუნქციონირებს მდიდარი ბიბლიოთეკა, სადაც სტუდენტებს შესაძლებლობა აქვთ უსასყიდლოდ, ასე ვთქვათ, ფინანსური განახარჯების გარეშე ყველა სახელმძღვანელო მოიპოვონ, ასე რომ შესაძლებელია რომ სტუდენტმა საერთოდ 4 წლის განმავლობაში უნივერსიტეტში სწავლის განმავლობაში არ შეიძინოს წიგნი, თუ ამის შესაძლებლობა ასული არ გააჩინა და ეს წიგნები მათთვის ხელმისაწვდომია ელექტრონული ან თვითონ წიგნის სახით ბიბლიოთეკაში. არის ასევე სპორტული მოედნები, ჯიმს რა ქვია, სავარჯიშო დარბაზი. ჩვენი სტუდენტები ესეთ ამ კუთხითაც არ არიან მოწყობილები და ესე იგი სალექციო და სოციალური აქტივობების გარდა აქვს შესაძლებლობა რომ არ ხანდახან გაერთო. ხანდახან თასუფლება მისცეთ რომ გაერთო. ბაია, საუბრის ბოლოს თქვენი გზავნილი აი ვინც ახლა წვიტავს და აკეთებს არჩევანს, რომელზეც მე ალბათ ბევრი რამ არის ხოლმე დამოკიდებული. რა არის, აი, რატომ უნდა შეაჩერონ არჩევანი ჩვენ უნივერსიტეტზე და იმ პროგრამებზე, რომელზეც ვისაუბრეთ? აი, რა არის თქვენი გზავნილი აბიტურიენტებთან, რომელსაც ჩვენ ვველოდებით სექტორის? ალბათ დაახლოებით ის, რაზეც უკვე ვისაუბრეთ, კონკრეტულად ის, რომ ჩვენ ძალიან მრავალმხრივი მიდგომა გვაქვს იმასთან დაკავშირებით, თუ რა უნდა შევთავაზოთ სტუდენტს, რომელიც ჩვენთან უნივერსიტეტში ჩააბარებს. ეს არის ძალიან ხარისხიანი საგანმანათლებლო პროგრამები, თავიანთ დარგში მოღვაწე პროფესიონალები, რომლებიც მათ პრაქტიკოსები, რომლებიც მათ ლექციას დაუკითხავენ, ძალიან მრავალფეროვანი ღონისძიებები, რომლებიც დამატებითი უნარებით უზრუნველყოფენ ჩვენს სტუდენტებს, სტუდენტების ხარდაჭერის არაერთი პროგრამა, გრანტები, სტიპენდიები. და ბოლოს ძალიან საინტერესო მულტიკულტურული გარემო იფსუში, რომელიც სტუდენტების ცხოვრებას ხდის ძალიან საინტერესოს და ძალიან ხალისიანს. ასევე ძალიან უშუალო მეგობრული და ოჯახური გარემო, რომელიც სტუდენტებს შორისაც იგრძნობა და სტუდენტებს და ადმინისტრაციას შორის ურთიერთობებში იგრძნობა. დიდი მადლობა დრო რომ დაგვითმეთ. მადლობა ყურადღებისთვის. შეგახსენებთ, რომ ჩვენ დაგვჭა ორი გაცნობითი მსგავსი პროგრამის ჩართვა, ეს იქნება ბიზნესის მართვა და საინფორმაციო ტექნოლოგიები და შემდეგში შემოგთავაზებთ ამ კუთხით და მოგაწვით ინფორმაციებს ამ მიმართულებებთან დაკავშირებით. გმადლობთ ყურადღებისთვის. მადლობა. მადლობა თქვენ.